მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ გრიგალა, დაბრუნებული არის, მოკლედ თავისი ესე რომ ვთქვათ, რამოდენიმე წლიანი პაუზიდან. დღეს ნიკას საჩუქარს ვუკეთებთ, რადგან დაბრუნდა და 1500 კოინს ვაძლევთ ბალანსს და შეუძლია აირჩიოს ნებისმიერი кейსი და თუ პროფიტში გავედით, რა თქმა უნდა, ნიკოლოზს გადავცემთ, ხო ნიკა? არა მგონი. კაი, მენდობი? მიდი ძმაო. კარგი, ნიკას გავუხსნათ, მოდი Black Lotus-ი. და დავპროფიტდეთ. ჩავიჯვით? გამარჯობა ხალხო ის. <laughs> დაგავიწყდა მისალმება ვიდეოში? ან ისე იმაშები რაღაცა რა მგონია რომ ყლაი ხარ და ვერ ხვდები ვაფშე ვინ ხარ. ვა. ეს ამოიჭრება, ხო? კი, ყავს, ყავს ამით ხო ედიტორი კი? არა. ანუ ეს ვიდეო ედიტდება? კი, შენ დაედიტებ. <laughs> მეგობრებო, მოკლედ ექსკლუზივი არის ჩვენი მის. მეტად იყო. მოკლედ, კაი ამ კაროჩე ნიკას აქვს ესეთი სიტყვები ნათქვამი ჩემთვის ადრე. უნდა გაურისკო მაღალსო და უფრო დიდი შანსია რომ კაი რაღაც დააგდო. და აი ეხა ურისკავთ კაკრას. რაც მართალია მაცადე. მაცადე, მაცადე. აქ არაფერი არ არის ჯერ დაკარგული. აქ ექსკლუზივი თუ დააგდო. კაი ბიჭო, მე გადავები. 5% შანსი რომ ოთხი ცალი ყარ ესე მკიდია. ერთს მაინც ხო გააგდებს, აი დარწმუნებული ვარ. ვაიმე. ვაიმე ნიკა. ვაიმე ნიკა. ვაიმე, აი აქ რაღაც კაი უნდა ქნას, ხო? ეხა რაღაც პიზდეცი კვერცხი უნდა გაიჩითოს თავის ქათმებით და დედის ტყ. მიდი რა. ეს რა ღირს? 1000 ბევრი უნდა ყიდეს. 1000 შენ გენაცვალე მე აბა რა. გავედით აქედან ეს. გავაჯმევინოთ ამ кейსს, მოდი ერთის გავხსნათ. იქნება კიდე გააგდოს ექსკლუზივი ბიჭო, იცის ხო? მაგრამ მოგებაში მაინც არ გაგიყვანა მე მგონი მაგან შეჩემა. ძალიან დიდ მოგებაში არა ხო, ჭამა, ჭამა ბოზმა. აი ეხა შევიდეთ მაშინ დაფში ნიკა და აქ 131 დავუდოთ 7x. რამდენი არის ეს, რო გადავამყაროთ? მანესაც უნდა დაუდო ეგ დროს უეჭველი ერთი 100 დოლარი ძმა. აჰა ძმა. რა თქმა უნდა. და ჩავიჯვით სახელოვნად. გადავალთ ეხა ამაში. 20x გვჭირდება. 20x. არა, 5x დავსვათ, ჯერ მოდი წყნარად და მშვიდად. რას იტყვი შენ? ჩემი აზრით ფეთლები რეზ. მე 20x ვიგირჩევდი მეორე მხრიდან. ესე? ხა 20x-ში რო. დავაი. არა, ეგრე ვერ. ეგრე ვერ დასვამ. არ ვარდა. შენ გენაცვალე, აბა რა, ეს ერთი პროფიტი. გაბეთლები. ეხა გადაუცვალოთ ხო აქეთ შეჩემა? ათამაშე რა იქ იქ აქეთ. ვა, ეს ძალიან ცუდი ტრიალი იყო. ნიკა, ხო არ გაურისკოთ ერთი 300 200 x? დიდ x-ზე უნდა გაურისკო. რამდენი? კასტომს ვერ წერ რამდენი x-იც კიდე. ბიჭო, შეგიძლია აითემი მიუთითო ნახე? აი დავაი ხო რაღაც დიდი მიუთითე. აი 500 დოლარიანი რამ, არა ეს. 1%-ში. რამდენში? 1%-ში. შიგ ხო არ? აი დაითრი რა, აი ჩააგდე ნებისმიერი რამე რაც გინდა მაქედან. მაინც ვერ წამი. რაც ხო, მაგრამ ეს ნახე აქ რა ხდება შეჩემა. რა ხდება? <laughs> ეს რა არის ბიჭო? ნიკა. არა, ერთში ეგ არარეალური პროცენტია შეჩემა, ეგ რა შეატრიალებ. რამდენი პროცენტი გაქვს ვაფშე არც გაქვს პროცენტი. პროცენტი როგორ არ 0.085 შეიძლება დაждდეს. არა, ეგ ძალიან ნაკლებ პროცენტია. დაждდება ძმა. მოამატე. ყუში მოამატე ცოტა ერთი 10 დოლარი მაინც დაატრიალე, ან 5 დოლარი, ერთი რა არის. ბიჭო, 10000 დოლარია შეჩემა და მოდი გავიგე, დაატრიალე 10, მოდი 10 დოლარი დაატრიალე, ან 15. და იყოს და გავუშვი ეგ. აი ცოტა რო გამოჩნდეს შეჩემა. ხო, აი ნაუ რაღაც ჩანდეს, ხო, აი ეგრე გავუშვი. ეხა რო დაждდეს. არა ბიჭო, არა სისულელია. მიდი, მიდი, ცადე. აა სისულელია, მაგრამ ცადოთ ა თუ გისწორდება რა, შენ ვერ გაიტან თორე. ვაიმე ნიკა. მიდი ძმა, მიდი. ვაიმე ჩემ. კაი, ეხა მე მიმშვი ძმა. ეხა აქ უკვე ყლეპროჭაობა. არა, არა, ყლეპროჭაობა მიდის ეხა აქ ძალიან სერიოზული თან და უცებ ამოუგდოთ ეს 790-იანი რო გარანტირებული გვქონდეს. გავარდა. შენ გენაცვალე! კარგია. კაი, ჩვენ ბალანსზე დავბრუნდით, ხო? ხო, რაღაც პლუს მინუს. ერთ 5 x-ას არ დასვამს, რაზე კაიფა? კაი, ნახვი. ო, ბიჭო, აქ ესეთი ვარიანტი გვაქვს ეხა ჩვენ ნახე. აი ეს კაი ქეისი. ნიკა. ოი! ხაროშ. ნიკა. შენი ეს 1000 ლარს დააგდებს ეს. გეხვეწები რა. ვაიმე რეები დევს ბიჭო. ვაიმე! ოპა! შენ გენაცვალე ბიჭო! 3600. დავიტოვოთ ეს? გინდა ეს დანა? შენ არ მოგიტყდა, გაყიდე. აჰა. შედი იმ აპგრეიდში ძმა. შევედი. ჩამიწერე 10000 დოლარი. კაი, ბიჭო, ეხ ყველა უნდა დამადებინო შეჩემა? არ გექნება, დავიტოვოთ რამე. მიდი, და 100 დოლარობით აბზრიალე ეგ ისინი. კაი, მოდი 5000. აი ეს ვქნათ, აი ემერალდი ჩამისვი. და რამდენი? იყოს ეგრე. თუ 300. არა, ეგ უკვე ბევრი არის, ეგ უკვე ბევრი. 100? 100 და მეორე მხარე. ესე. ხო. დავაი. კაი, რაში მახარჯინებს შეჩემა ფულს? დებილი ხარ? ჩემი დედა. ვაიმე. კაი, არაფერი. არ ვნებდებით კიდე ერთი. კაი, ნიკა, დაახლოებით გვაქვს 4000 დოლარი და შეიდგე. არ ვნებდებით. აუ, ტიპი იმენა ხუმარი არის ძმა. ან იგებ ყველაფერს, ან აგებ ყველაფერს. რამდენზე გაჩერდები მითხარი? 20-ზე. შენ ბიჭო დებილი ხო არ ხარ? შენ იდიოტი ხო არ ხარ? მიდი, ჩამიბზრიალე. კაი ბიჭო, ესე რა უნდა დასვას შეჩემა? დასვა. არა, ნიკა, ძალიან პატარა შანსია, პროსტა ვაჭმევთ. კაი, ერთი დავუტრიალე. აუ, ჩემ, იმენა ხუმარბაზი არის ძმა. ნანახი მაქვს ეს შოუ. კაი, ნიკა, აი პროსტა შანსი არ არის ძმა, ნახე როგორ ტრიალებს. ანუ პროსტა არ გაგატა. აუ, რა იდიოტი. კაი, ა შენი ფული არის, რადგან თქვით თავით. ჩემი დედა. ვაიმე! ნიკა, აღარ გვინდა. ნანახი მაქვს. კაი, ბიჭო. ძალიან ვაჭმევთ, შეჩემა, შეხედე, აი პონტი არ არის პროსტა. აი არის რა. გაუზარდე რევას, გაუზარდე. ბიჭო, ამის ფულია ეხა მერე მე დამაჯვამს. მიდი. უეჭველ. გავარდა. არა, ძალიან სვერად რა. გაუზარდე. ნიკა, დაახლოებით ერთი 500 დოლარი ჭამა უკვე ძმა და ანუ იღებს. 500 ჭამა და 1500 ჭამა მაგრამ აი. კაი, 800-იანი გავაკეთოთ თუ გინდა და 3000 დავიტოვოთ. არა, ეგ ზღაპარია ძმა, ეგ უნდა გავუშვა 100 დოლარში მაგ პროცენტში. გეთამაშება, აშკარად გეთამაშება. კაი, ბიჭო, აგებ შეჩემა, დანა შეიდგე. გამადოპლერი. მიდი, აი სამზე გადავიდეთ ქეისებზე თუ ვერ იზავს და ქეისები ამოგვაგნებს მერე. იდიოტი არის ხალხო, რა ვქნა ეხლა. არა უშავს, მიდი. ვერ ვეწინააღმდეგები. გარანტირებული მოგება ძმა. ბიჭო, აი ძალიან 2% გვაქვს შანსი შეჩემა, ანუ ხო აი ძალიან დიდი პროცენტი არის, აი ძალიან დიდი პროცენტი არის ორი. ვაიმე ნიკა. მართლა დიდი პროცენტი. ვაიმე! ამის დედა მოვტყანი მე. მაგრამ მართლა დიდი პროცენტია ორი. ხო 78 დავუდოთ და გავიდეთ. დავაი. და ქეისებს შევიდეთ და ამოვაგდოთ ეს ფული. მარცხნივ თუ მარჯვნივ? მარცხნივ. კაი. დავარდა. არა, წავიდეთ ქეისებში. ანუ პროსტა ვაჭამეთ, აი დებილი რო ხარ. არა უშავს, არა, დაგვიბრუნებს რა. რასაც გაცემ შენი რაც არა დაკარგულია ძმა, ეს და დაგვეძრა. არა, 2 დოლარი ხო. ეს რა ქეისში შემოვედი ვაფშე, რა მინდოდა ძმა? აი, ის არის კვერცხებია ბევრი და შეიძლება დააგდეს. მაგრამ ეს კაი ძვირი იცავს ხო არ? გადადი, შენი დედა შევეც. აა დიდი არც არაფერი არ არის ეს რაც. დაგვენძრა ნიკუშ და ეგ იმის ბრალია. აი, არა. კაი ბიჭო, კაი. მაცა, ეს ჭამს. კაი ხარ! შენია თქო ძმა ხო. ცოტა დაგვაპლიუსა. დაკარგული. კაი, ცოტა ამოგვასუნთქა. თხოვ ერთი კვერცხი. აი, მაიც. კიდე იქნება. კაი, შენი დედა შევეც. კიდე იქნება ერთი, კიდე იქნება, მაიცადე. აუ, აქ ექსკლუზივ. სხვა ქეისები. მაიცა, ორი ეს. პროსტა დამიჯერე. არა ყლეობას აკეთებს. დავა. გადადი შეფო. ვაიმე! ხაროშ. ვაიმე ნიკა. ეს უეჭველი გატანა. კიდი არ გისმენ. ეს მინდოდა. არა, ძმა, რას არ მისმენ, ეგრე არ გამო. ეს რა მე ვარ მაგიტო დაიცე 300 დოლარიანი ყლეფელი ჩათქი. არა. დავაი. კაი, გადადი ქეისებს, სხვა ქეის, სხვა ქეის. აუ მე მეგონა ბევრს დაგვიგდები. ერთი 1000 დოლარიანი გამიხსენი, აბა რამე. ეს გინდა? ოღონდ low პროცენტი რო ქონდეს, რო გაფარმის პოტენციალი ქონდეს. აი? რა ღირს ეგ? 800 დოლარი ღირს და საკმაო ყლე, არა, საკმაოდ ყლე პროცენტებია. Low პროცენტი გვინდა, უფრო ეგ მედიუმია. ის შეცვალე ფილტრით და ანუ გაფარმის შანსით? ხო, კი. აჰა. აი, სწორი ხარ, ოთხი ცალი გამიხსენე. თითო გავხსნათ. ეს დანა, ნო, ეს არაფერი არა, 100 დოლარია პლუს. კვერცხი არის აქ ვაფშე? ნიკა? არა მგონი. ეს პროფიტია? არა, კი. კვერცხი არ არის შეჩემა აქ და ანუ რას ხსნით ვერ ხვდები. ხო, ვიცი რომ არ არის. რა ბაზუ. აგე ორი ფლიპი ძმა. ხო მერე რა ანუ? ხო მაგრამ კვერცხი არ არის აქ შეჩემა. კაი, დაანებე თუ არ არის. აჰა, გაგვკვერცხა გაგრას თავის ფაში. კაი, შეეშვი. ანუ მე მგონი არის კვერცხი შეჩემა. კვერცხი არ არის, პირდაპირ მაგას თუ დაგიგდებს, კვერცხი არ გამოჩენილა. გადადი სხვაგან, კაი, გადადი. კაი, მე მენდე რა, ანუ ბიჭო, რამ ხელაზე დაუმინუსდით შეჩემა? ნუ რა. თუ მენდობი აგერ 307 აუ, ორი მწვანე გამაძე ეხა რა, ყლე ხარ შეჩე. მწვანეც დადე კიდე, მწვანე გამაძე. არა, კვერცხი არის შეჩე. კაი, кейსებზე გადადი. არა, ერთიც შენ ძმობას ვიცავარ, გთხოვ. აი 800-მდე პროსტა მაყუმარე. უეჭველი დაждდება ეხა. მწვანე უეჭველი. კვერცხი არის. აუ ნიკა, იმენა იდიოტი ხარ შეჩემა რა, რაში მიუახარჯეთ ის აი არ უყურო, არ უყურო, кейსებში გადადი, არ უყურო და თუ მოგცემს, მოგცემს, თუ არ მოგცემს, არ მოგცემს. არა, უნდა უყურო. არა, ეგრე არ მოგცემს. დავა არა. გადადი кейსებში. მან თუ გინდა დადე და გადადი кейსებში, ისე რომ არ უყურო. გაგვეცრა. შენც ბალანსს უყურებ? შეჩამოდი აბა. მაცადე. აი ეგრე რა აზრია, გახსენი შეჩემა აუ ტიპი სირი. აი რო გადახვედი დაგინძრა ეგრევე რა. კაი, მაცადე ეხა, მაცადე, არა, შენ ხარ დებილი. ამოვიღო მაცადე. ყლეობები მაკეთებინე შეჩემა, დანა მაინც გაგეტანა, შეგერგებოდა. ჩამიშვი მანდ M9 მიიჯვი რა. რა? აუ გაიჯვი. M9? არა. კაი, მომისმინე, გაჩერდი. ოლინი? მაქსიმუმ 20x. რამდენი არის 20x, რამდენი გამოდის? არა შეჩემა, 5x ჯობია, ნახე. 10? 2x მოდი ჯერ. არა, ორი ყლეობა, ან ხუთი ან არაფერი. არა, რა ტოქენი ეგეთი ყლეს აქცია. ზაუ. აი ხა მე ხო არაფერ შუაში არა ვარ აქ. ხალხო, მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო და შემდეგი სტუმარი ვინ გინდათ დამიწერეთ კომენტარებში. ნიკამ თავის ფული წააგო. ფილაპ. ენაც ვარაც. <laughs> რა ვქნათ, ანუ გავრისკეთ ხა, არაფერს აზრი აღარ ქონდა. გამოიყენეთ რენჯიზე ჩემი პრომოკოდი LCCSGO, მიიღეთ 5%-იანი დანაბატი და სამი უფასო ქეისი. კარგად.